ხამზად, გილოცავ გამარჯვებას. ხალხი დიდი ხანია ფიქრობს, რომ ეს დღე მაინც მოვიდოდა. დღე, როდესაც ქამალი შენს წინ იქნებოდა. რა გრძნობაა, როდესაც ეს დიდებული მომენტი ბოლოს და ბოლოს დადგა დღეს ღამით. ძალიან მაგარია, დაუჯერებელი შეგრძნება, ამით ბედნიერი ვარ. ბრძოლაში სრულიად დომინირებდი, შენ UFC-ს ისტორიაში ყველაზე მეტი დარტყმა შეასრულე. ერთი ბრძოლის განმავლობაში და მაინც ვერ დააფინიშე ის. ამით გაოცებული ხომ არ ხარ? არა, მე უბრალოდ ჩემს საქმეს ვაკეთებდი. კარგით რო გავატარე, მე ამით კმაყოფილი ვარ. შუა ბრძოლის განმავლობაში მასთან და მის მხრიდანაც კი ვლაპარაკობდი. რას ეუბნებოდი? ვეუბნებოდი, რომ კარგია, მაგრამ უფრო ბევრი უნდა იშრომო. ბევრი მებრძოლის ზურგს უკან ყოფილხარ და ყოველთვის ახერხებდი მათ მოხჭობას. ამ შემთხვევაში რა მოხდა, რატომ ვერ მოახერხე ეს? უბრალოდ იმიტომ, რომ ცოტას ვოფლიანობდი. ბოლო 30 წამში მისი დაფინიშება ვცადე. 4-დან მომაძახეს, 30 წამია დარჩენილი. ეს იმას ნიშნავდა, რომ უნდა დამეფინიშებინა ის, მაგრამ შეცდომა დაუშვი, მე ეს ვცადე, მაგრამ არ გამოვიდა. ეს გამარჯვება იმ სტილში, როგორც მოიგე, თითქოს რაღაც უფრო დიდ სამტკიცებს. ბევრი კითხვის ნიშანს ვამდა შენი კარდიოს შესახებ, შეძლებდი თუ არა 5 რაუნდი ბრძოლას. კარგი გზნობაა, როცა ისინი გააჩუმე? არ მაინტერესებს, რას ფიქრობს ხალხი იმაზე, თუ რას ვაკეთებ. როგორც შენ თქვი, რამდენი დარტყმა შევასრულე? რამდენი ტეიქდაუნი? სულ 529 დარტყმა ჰქონდა. 21 წუთი და 40 წამი კონტროლი, რომელიც მეორე საუკეთესოა UFC-ს ისტორიაში. და რამდენი ტეიქდაუნი იყო? 12 ტეიქდაუნი ჰქონდა. დიახ, ამით ყველაფერი ნათქვამია. კვლავ გინდა აბუ-დაბიში ბრძოლა? არ ვიცი, ნახოთ რა მოხდება. მადლობა ღმერთს ტრამვა არ მაქვს და მე ყოველთვის მზად ვარ. გააგრძელებ ამერიკაში ჩამოსვლას და სემთან ვაჯის, თუ ეს მხოლოდ ერთჯერადად მოხდა? არა, მასთან გავაგრძელებ ვაჯის. ის ერთ-ერთი საუკეთესოა, ვისთანაც აქამდე მივაჯიშია. ჯიჟური ვაჯიშები აქვს. მისი მადლობელი ვარ. შენი აზრით, ვინ იმსახურებს შემდეგი ამ ქამაზე ბრძოლას? რა? ვინ იმსახურებს ყველაზე მეტად შენთან ამ ქამაზე ბრძოლას? არ მაინტერესებს მაო. უბრალოდ ისინი მეფუს მაძლევენ და ნებისმიერს ვეჭყობები. ხამზად, ბრძოლაში რამდენჯერმე ჰქონდა ჯვარცმის პოზიცია. ბრძოლამდე იცოდი, რომ ამას გააკეთებდი, თუ ეს უბრალოდ ბრძოლის მიმდინარეობა სპონტანურად მოხდა? არა, უბრალოდ მეგობრებთან ვერთობი ხოლმე. ამ პოზიციაზე მათ 25 წუთით ვაჩერებ, ან შეიძლება 1 საათითაც კი. მე მათ თავუნდაბლებს ვხდი. არავის შეუძლიათ ჩემი მიწაზე გადაყვანა და იქ გაჩერება. ასე რომ დიახ, მათ ამ პოზიციაში რამდენიმე ხანი ვაჩერებ. ეს აქამდეც მაქვს გაკეთებული. ფანები საუბრობდნენ იმაზე, თუ რამდენად ძლიერია დრიკუსი სხვა ბიჭებთან შედარებით. ეს ნამდვილად ასეა თუ არა? არა, არც ისე როგორც საუბრობდნენ. ადვილად შეუსრულებთ ტეიქდაუნი ისევე როგორც სხვა დანარჩენს. როგორც მაიკმა თქვა, გახარეს რომ კარდიოს შესახებ კითხვები დასრულდა? თუ პირადად შენ გჭირდებოდა აჩვენო საკუთარ თავს, რომ შეგიძლია ეს? ბიჭები ყოველთვის მეუბნებოდნენ, რომ შემდეგი ჩხუბისთვის კარგი იქნებოდა თუ 5 რაუნდი ვიჩხუბებდი. ეს უკეთეს მებრძოლებად გვაქცევს. ძალიან გახარებული ვარ, რომ ეს მოხდა, მაგრამ ბოდიში დანავაიც, მას მოსწონს ფინიშები. ბოლო წამზე ვცადე, მაგრამ შეცდომა დაუშვი და ეს არ გამოვიდა. ფიქრობ, დრიკუსმა გილიოტინა სცადა, ვარაუდო, რომ შენთვის საფრთხე არ ყოფილა ეს. არა ძმაო, ჯობია მანამდე მოგვდე, ვინმე მე დამასაბინთებს. შონ სტრიკლენდი, შენი ძველი მეგობარი, ბრძოლის მიმდინარეობისას ტვიტერზე წერდა, მან თქვა, როდესაც ერთად ვარჯიშობდით სპორტდარბაზში, ის რეალურად გამასხებდა კიდეობაში და შენზე უკეთესი იყო. ძმაო, დრიკუსმა მას ბევრჯერ შეუსრულა ტეიქდაუნი, როგორ შეუძლია მას ამის ჩემთან გაკეთება? ამ ბიჭს ყველაფერში ვაჯობებს, სტრაიკინგში, ჭიდაობაში, უბრალოდ ბევრს ლაპარაკობს. სასაცილო ბიჭია. იმასთან მუშაობს. რა არის მისი სახელი? ბურატინო თუ რაღაცა. დიახ, პაოლო. ორივეს ერთად ვცემ. ხამზად, გილოცავ გამარჯვებას. ახლა დუბაის და ჩეჩნეთის სახელით გამოდიხარ. ადრე შვედეთის სახელით იბრძოდი. ბევრი შვედი ფანია გახარებული შენს გამო. რამდენად მნიშვნელოვანი იყო შვედეთში გატარებული დრო თქვენი კარიერისთვის? ყოველთვის პატივს ვცემ ამ ქვეყანას. ბევრს გონია, რომ შვედეთი დავტოვე.
მაგრამ რეალურად მე შვედის მოქალაქე არ ყოფილვარ. იქ საბუთების გარეშე ვიყავი, პასპორტი არ მქონია. უბრალოდ მუშაობდი და შემდეგ მუსლიმურ ქვეყანაში გადავედი საცხოვრებლად. თავს კარგად ვცნობდი, კომფორტულად, იქ ვიბრძოდი, ყოველთვის მხარს მიჭერდნენ. ახლაც ხშირად ჩავდივარ, ბევრი შვედი მეგობარი მყავს. ჩემი ოჯახის წევრებიც, მათ აქვს შვედური პასპორტი, ყველას ჩემს გარდა. შენი თანაგუნდელი, ბაისენგუ სუსურკაევი, მან 4 დღის განმავლობაში 2 ბრძოლა გამართა. რამდენი ხანია ერთად ვარჯიშობ და რას ვფიქრობ, რამდენად სწრაფად მოახერხებს ის ტოპებში შესვლას. დიდი ხანია რაც ვიცნობ, როგორც მებრძოლს. ჩემი მეგობრები ვარჯიშობდნენ მასთან ერთად. ძალიან ახალგაზრდაა. ჩაჩინეთში ვარჯიშობდა, შემდეგ როცა მე დავბრუნდი ჩაჩინეთში და ვარჯიში ვცადე, ის უკვე ამერიკაში იყო წასული. ახლა მაიამიშია, იქ ცხოვრობს. კარგ სპორტდარბაზში ვარჯიშობს. კარგი მომავალი აქვს. როცა აქ ჩამოვდივარ, ჩემს კეფში ვუძახი. გიჟია, კარგი ტალანტი აქვს და სულ 24 წლის არის. თუ ასე გააგრძელებს შრომას, შემდეგი ჩემპიონი ის იქნება. ყოველი ბრძოლის შემდეგ დედას ურეკავს, ის ძალიან ერვილებს, როცა შემბრძოლებს უყურებს. ქონდა შანსი რომ დაგერეკა მისთვის და გეტყვა რომ ახლა მისი ვაჟი ჩემპიონია? დიახ, ტიროდა, უბრალოდ ვუთხარი. მე ჩემპიონი ვარ, ნუ ტირი. უკან მალე დავბრუნდები. რამოდენიმე შეკითხვა მაქვს. შვედეთზე საუბრობდით. ახლა ვფიქრობ უკვე დროა შვედურად დაგისხოთ რამდენიმე კითხვა და იმედი მაქვს, რომ შვედურად მიპასუხებთ. გამარჯობა, გილოცავ პირველ რიგში. მადლობა. თუ შვედეთში ჩამოხვალ, მაშინ ქამას ჩამოიტან? კი, შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. მაშინ დიდი წვეულება იქნება. ვნახოთ. მინდა კითხო, შეგიძლია აღწერო რას გრძნობ ახლა? შენ მსოფლიოში საუკეთესო ხარ. ამდენი შრომის შემდეგ საბოლოოდ ეს ოცნება ახდა. ეს დიდი რამ არის ჩემი ოჯახისთვის, მაგრამ მე არ ვფიქრობ იმდეს საკუთარ თავზე. რადგან ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩემი ოჯახი იყოს კარგად და მათ ყველაფერი მივცე. ეს ქამაზე უფრო მნიშვნელოვანია. უბრალოდ ბედნიერი ვარ, რომ შემიძლია უკეთესი შესაძლებლობები შევუქმნა მათ. და ბოლო კითხვა. რა თქმა უნდა, ახლა უნდა დატყვი ამ მომენტით, მაგრამ მაინც, რა არის შემდეგი? ეს მხოლოდ ღმერთმა იცის. ასეა. ხედავთ, მას კვლავ შეუძლია შვედურად ლაპარაკი, თუნდაც შვედეთის პასპორტი არ ჰქონდეს. ამ ბრძოლისთვის შენ ქვედა წონიდან ამოხვედი. როგორ ვფიქრობ, ისევ შეგიძლია ქვედა წონის დაფიქსირება? არ ვიცი ძმაო, როცა სასტუმროში წავა, ჩემ მეგობრებს ვნახავ, დავილაპარაკებ, ცოტას გავერთობით. შემდეგ ვნახოთ, მწვრთნელი რას მეტყვის. ისინი თუ გადაწყვეტენ და დანასაც ეს სურს, მაშინ რატომაც არა, ჯობს დაველოდოთ. ბევრჯერ გითქვამს, რომ გინდოდა 3 წონის ჩემპიონი გამხდარიყავი. ახლა ერთი ქამარი უკვე გაქვს. არის რაიმე შანსი, შეიძლება 3 არა, მაგრამ 2 წონის ჩემპიონი რომ გახდე? თუ ღმერთს სურს, რატომაც არა ძმაო. მე მზად ვარ ნებისმიერთან ჭუბისთვის. ზედა ამ ქვედა წონა მნიშვნელობა არ აქვს. თუ ყველაფერი კარგად წავა, მე აქ ვარ. მე მზად ვარ. ხამზად, გილოცავ ხამლის მოგებას. მინდა გითხო, შეგიძლია ისაუბრო ფანების მხარდაჭერაზე მთელი ამ კვირის განმავლობაში, ჩანდა რომ ჩიკაგოს მართლა უნდოდა შენი ტიტულის მოგება. და ახლა როცა მოიგე, კიდევ თუ განიხილავ სამომავლოდ აქ ჭუბს, თუ ხარ დაინტერესებული ამით, იმის გათვალისწინებით, თუ რა მხარდაჭერა ჰქონდა ფანების მიერ. რა თქმა უნდა, ყოველთვის როცა აქ მოვდივარ, როგორც საკუთარ სახლში, ისე ვზნობ თავს. ბევრ ფანს უყვარვარ და მხარს მიჭერენ, ასე რომ მადლობა მათ ამისთვის. ყოველთვის ბედნიერი ვიქნები აქ დაბრუნებით და ჭხობით, რომ გულშემატკივრებს კარგი სანახაობა ვაჩვენა.